ასევე ახალი საერთაშორისო პარტნიორ ორგანიზაციებთან ურთიერთობა ერთობლივი პროგრამების განვითარების კვალობაზე. ტრანსპარენტული და იმისათვის, რომ ჩაგვერთო ამ ყველაფერში საერთაშორისო საზოგადოება და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ერთი სიტყვით, რომ მომხდარიყო დაწესებულების და განსაკუთრებით შეფასების სისტემის ინტერნაციონალიზაცია. Ნალა შარგიძე, Professor of the University, Member of the Georgian Academy of Sciences. პირველი არის სამეცნიერო კვლევების ხელშეწყობა, რომელშიაც ერთიანდება ფუნდამენტური კვლევები, გამოყენებითი კვლევები და კვლევები თანამემამულეთა მონაწილეობით. მეორე არის სხვადასხვა საერთაშორისო პროექტებში. დღევანდელი შეხვედრა რეალურად არის იმ ძალიან მნიშვნელოვანი საქმის დასაწყისი, რომელსაც ჩვენ ამდენი ხანი ვემზადებოდით და რომლისთვისაც არაერთი სამუშაოთი კვლევა ჩატარდა. საქმე ეხება მთლიანად რუსთაველის ფონდის რეორგანიზაციას, მის მართველი ორგანოს რეორგანიზაციას და ასევე იმ შეფასების სისტემის რეფორმირებას, რომელიც აქამდე არსებობდა რუსთაველის ფონდში. იმისათვის, რომ გაეცეს შეკითხვა პასუხები ყველა იმ შეკითხვას და ყველა იმ დასმულ კითხვას, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ გვესმოდა, აუცილებელია, რომ გადაიდგას ქმედითი ნაბიჯები, რისთვისაც მე ვფიქრობ, დღეს უკვე არის შესაბამისი მზაობა. ის საერთაშორისო მართველი საბჭო, რომელიც დაკომპლექტდა და რომელიც პირველი სხდომაც დღეს იმართება, არის სწორედაც ის ერთ-ერთი გადადგმული ნაბიჯი, რომელიც აი ამ ძირითადი პრობლემის მოგვარებას ეხმაურება. ეს იქნება ინტერნაციონალური საბჭო, როგორც თვითონ ხედავთ, რომელიც შეიმუშავებს და დაამტკიცებს ყველა იმ პრიორიტეტულ მიმართულებებს, შეფასების სისტემებს, ახალ მიდგომებს, რომელიც უნდა დანერგოთ ჩვენ რუსთაველის ფონდში. საქმე ეხება შეფასების ინტერნაციონალური სისტემის დანერგვასაც, რაც გაზრდის სანდოობას და გამჭვირვალობა შეფასების სისტემისა და რა თქმა უნდა ყველაფერი საბოლოო ჯამში მოგვცემს იმას, რომ ნებისმიერი კვლევა, ნებისმიერი პროექტი, ნებისმიერი გრანტი, რომელიც გაიცემა და დაფინანსდება რუსთაველის ფონდის მიერ, რომელიც ასევე სახელმწიფოს დაფინანსებას წარმოადგენს, იქნება აბსოლუტურად მიზანმიმართული, დაეყრდნობა ისეთ შეფასების კრიტერიუმებს, რომელიც უზრუნველყოფს გამჭვირვალობას და რაც თავარია იმ შედეგის მიღებას, რომელიც ივარაუდება ასეთი დაფინანსების შემდეგ. დღეს არის შეხვედრა პირველი საერთაშორისო სამართალყურო საბჭოსი, რომელმაც უნდა განიხილოს ძირითადი მიმართულებები, რომლის კვალობასაც ფონდი იმუშავებს 2016 წლიდან. და ამ საბჭოზე იყო გამოტანილი ყველა ის საკითხი, რომელიც ფონდისათვის არის პრობლემატური. ეს არის შეფასების სისტემა, შეფასების კრიტერიუმები, პრიორიტეტების დადგენა და შესაბამისად ეფექტურობის მექანიზმების გაუმჯობესება იმის კვალობაზე, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რაში იხარჯება სახელმწიფო ფული. ეს გახლავთ ის ძირითადი საკითხები, ასევე ჯერჯერობით შენიშვნები, რომელიც სამართალყურეო საბჭოს ჰქონდა და ეხლა კვლავ გრძელდება დისკუსია ამაზე, როგორი უნდა იყოს საერთაშორისო შეფასება განხორციელებული, რომელიც ერთის მხრივ არ წაიღებს ძალიან დიდ თანხებს იმის კვალობაზე, რომ ჩვენ ქონდეს მეტი გრანტების გაცემის საშუალება, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არ უნდა აკლდებოდეს იმას, რომ ქართული მეცნიერების განვითარებისათვის და მისი საომავლო პერსპექტივისათვის იყოს რაიმე, ასე ვთქვათ, გამოტოვებული ან კიდევ ყურადღების გარეშე დარჩენილი.